Im dönemde hoca varam xuba Bin də əri loçva məqram məşmək əbi lupav Loçva şəkəs mulit sozvat mama şəni putav Əs nəmə turişnəri çəxləzi əkətəb smukbaz Əs təməşə bir vici Մոգիսան մեմիտ մեգավրեմա մեվարգի ասոնա դավրուն դիտմոն դեմնու վիդեոցի Մոգլ դրեջչուն գադավիղեպց չատ ալտերնատիվս ռոգորս խետավուս ու պրողոտ ռատոն գացմոմ ինդա եսէ դա գադավիղեպց ամիս ինձ ալիան բեր վիդեո դա իդո դա Իմաս կեց մի թալխորոմ ու բրավուլ սարսի սիսորի վիդեո ավի դա ատաս նախված է մեծ է ու չոնի սոնսորի որ մելի գացա կոմպանիա ես խարի Ադամ եկցա մար արա ուշոս Ագարիա Դավ ուծ խոտայի մետիակ այխ ալխի շպտե բարա Հավոմորդյուս Հաս ուսվենց ման Հեպին նիշ Ակ այյյ Վիդո շխար է խարոյից ադեմ այս Այյյ Հավ մելա Հավ է ուրոտ գիտ խարիմ այնց ռոյից ադեմ Այյ դրոյ է պիտատա տարմատ է բեմ Այյ գացի խա Սենեկեր մեկ ուղտ այդ Սրիմինգ Այրա, վիդեո սիրոպ Նիկացի են իխար Նիկացի են ջիար Այվ իմ է պասրած մա Հավ իրսկի անի, մեզ կի դեպիլ ույթ կատավոյի դավ սերջը Այվ մորջս, այվ Եութբերի իխով ույթ Այվ մորջս Այվ մորջս Այվ մորջս Մոյսա, միսնո, միսնո, չէ մի գայ, սավո? Սավո? Սավո մորջոս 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 Սավո Tagi linka var üstüne. Ki ya sonra mı tagi? Tagi linka o? İyi hava. Orta tam öyle. Ay hari smoga, ay hari. Abi öyle gamım tagi yarım kalsın ara. Sen iPhone nasıl yapıyorsun? Ben nasıl yapıyorum? Tugi ne çemi Instagram'ı ben nasıl yapıyorum? Ne ki Ասի մա ծերի են Ինստագրամսը Հիասոնա վար նուլի Հիասոնա, կարդուլա չատարգի, ինգրծորը հիչունովա արում Հիասոնա Հիասոնա Այմ ոգծարը Հինա կարդուլա չատարգի, ինգրծորը ինգրծորը Այդ ագապոլոյութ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 յ Այի խալխի այլ Հինը էտ պեն միջը Սիշլու առան Իմա Սայդան միցնո մե օրեմ չէ Մե է Մե օրեմ, մե օրեմ Իմա Այսի գիցան չէ ոսով Այյյ Ույ դե ոչ խարտ է խավ Կեն թույլ շվար կեն Հասակ մի հապակտ Սավոց Այյ Հազի ա Ես նոտով ունեմ իտեղ ապտարս Կայս ացխորոտ վիճեղ Սախել է գիյորգի գոնում որը Գիյորգի Սախ մեկ այպ է միտում Հարա Սացերի աշիչեղ Սանամչապտոտ է առայց էրա Հարա Հարմեց այպ ոտա շանսի Կարի արա ասակ կարի Արգեզին է, բաղ Նուրատ ունա մեզին է բոտույս Մեր մեզին է բոտույս Կաղաթ են է ոյջ, ալ դեմ ագիտա Եաբա, դե դասրոշ կաղաթ են է բսում Ո, վիդեո շխարս պիճ էվա Եխուտ ծամ Այխար Սա լոգերով, բաղ, YouTube է YouTube
შემეშალა 324 10 კილო მოგიმატო გინდა? დაო იოში. ბიჭო საიტები ვიცი რა. ეგრე მეც ვიცი საიტები, მეც ვამატებ, პროსტა არ მიღირს. ხო, მაგუც მეგირიცხავდი, მაგრამ თუ არ გინდა, აი რა. რამდენი წელს ხარ? 16. მეც. აიო, აი. რა საჩვენო? რა ხარ აიში ხარ? სტრიმზე არ ვარ, ვიდეოს ვიღებ უბრალოდ. თუ გინდა ჩაქცო, თუ გინდა არა. დაო არ ჩაქცოს. არა, ბიჭო. რაო, კაი მომიტია მოუჭრი რა. და ფაზრულობა ის. გინდაოს და იმებს არა მოუჭრი. აა მოუჭრი უფასოდ ეგეთ. ოკეი, ხაროშ ფრად. დაგი ლინკო YouTube-ზე, თუ გინდა დაგიწერ სახელს. დაო, ბოზერია. გვითხარი დავიმახსოვრე. გიასონა მაწერია, თუ გინდა დაგიწერ. გიასონ, დაძერში შო. შოთა დელი. აი რა. ვიცი ახლა ჩემს. თუ გინდა ქართულად, თუ გინდა ინგლისურად. ბიჭო, თაღაისა მეცნობიტო, პაბჯი ხომარო ფრაგს მაგდაგვარას. Mobile Legends არ ამის. Mobile Legends არა, პაბჯის ხომარო. აუ, მე кайფები რატო, იმენ Mobile Legends-ი თამაშია. LoL-ს თამაშობდი, მაგრამ არ გამისტორდა რა დავა, ასე წავშალე, ვერა. Ну, LoL-ი Mobile Legends-ის მაგდაგვარი არის, ფიქს. კომპიუტერში თამაშობდი. გოვიცი, გოვი. არა. არა. ან кайფის ხოლოქს. არა. Ну, короче, имас гагихачос, бокс гагихачос, суэчори ра. Садно хост тим. Кац, Brawl Stars ხო, რა? ვიდეოებისთვის კი, გასათამაშებელი აკაუნტი მაქვს და იმას ვქაჩავ. აა, დაგეხმა რო გინდა? როგორც გინდა. YouTube-ზე აღწერაში მაქვს ლინკები სოციალურ ქსელებში და მომწერი სადმე და დავქაჩავ. WhatsApp, Facebook-ზე რა დაოლეხა და მომწერ. და დაგეხმარები, უცე ბაკაჩოში. ოი, შენ იზა შოშები და ფოტოგრამზე. ვიცი ბლოგზე. აი ინსტაგრამზე მომწერა, ფეისბუქზე არ მომდის ხოლმე მე რეკვესტები, ბატონყვას არ ვიცი. აი მაშინ იქზე მომწერ. Ну, რა გაწელი აი იქზე? გიასონა ვარ 0. მოიჩადე. დაგიწერო? გიასონა. გიასონა ვარ 0. გიორგი საღარაიშვილი. არა, აი საღარაიშვილი გაწელი. ია საღარაიშვილი. კი, კი. და ეგა, დაგაფოლოვე. ანა ხო, მოიცა. შეჩამა მესა. პერულავა? მე რაღაცა ისაა. ხო. აგამატა ეგ არის. ბიჭო, ახთი, თქვენი როლი გაშლით. აი ეს კაჩე როცა შესყვას დააპირებ თუ ვიყავ ისაში, მომწერე და დაგაკაჩე. ოკეი, ეს ბაზარ. მე ეს ბიჭი მაგას ყომარობს იმ. ბრავ სარს. მე თამაშობ ხოლმე ხანდახან, მაგრამ PUBG-ს ეხა RP-ს ქაჩავ პროსა. ბიჭი PUBG-ში შევიღე 6 საქართველოს წოდება, ბრატ, რომელი სეზონი შეუდა? მე-19-ში. ხოლმე არა ბოკროა. აი მე 19-ში როდის იყო? მე 19-ში ავიღე მე. სისი არის ხო გამოს? ماشي. ხო, მე 6 საქართველოს წოდება ავიღე. ერთ სეზონში მანგარი ვიყო, მაგრამ მას სეზონში კი არა. აუ, სამო, кайია. აა, ხომ წიდი რა ვიგინო ის თუნდაზე ჰელთ ხო. გინდა ვიდეოზე. ხო, ვიდეოზე თუნდაზე ამჩავაგდ. აი. ახსარეს ჩავაგდებ თუ გინდა შენ ინსტაგრამს და მოგწერენ. მომწერი რა გაწერია? მე კაი საბა. ოიცა. დაგი, ნახე, როგორ მაშო. რა. ვაფშე ის კეთქვი, ჩამოწერია და რა. ბაზარია რა. ხარაში. და ახლა შევაგდებ შენ ინსტაგრამ, ინსტაგრამის ლინკს. ინსტაგრამ როზე იუზერი რატო აწერია იმას მეორეს? თუ ჩემთან ბაგავს, მოიცა. ტელეფონში ნახვალა. არა, კომპიუტერში გაჭედა. აა, კომპიუტერში გაჭედა. რაგა რა აწერია ბამომწერა? დაგისკრი. დაი. ელექტროსიტრე. ეს მე. ე, სამი. იპოვა. მოდი, ვაფშე შემო ეხა ბრაუსტარს თუ შეგიძლია და დაგამატე მოცე. ეხა ჩატს ვიღებ და დღეს არ მეცლება, ხვალ შაბათი ხო არის? არა. კვირას მეცლება. შაბათს არ მცალია. კაროჩე, დღეს დაიდება ეხა პირველზე 5 წუთში დაიდება ერთი ვიდეო კიდე. გეტყვი ეხა რა ვიდეო დაიდება. ორი ვიდეო მაქვს გადაღებული და ეხა დაიდება ორი ვიდეო. დღეს დაიდება დათარსულების რეაქცია, თუ იცი დათარსულები. ხო, ხო. ეგ დაიდება ეხა ბოლო და 15 აპრილს დაიდება მამაფლექსის ტრეკების რეაქცია. იეოს მომწერი მე არა. მაგრამ მე არა. მე ჩემი ზმაკაცის ნათესავი არ, მაგრამ არც არ მოგოს. ჩემი ზმაკაცის ზმაკაცია, ახლა ვიცნობ ზან. ასისტარ დროფი გადაიღე? კი. თბილისში, მოიცა, თბილისში ადგილას ხო?
ხუ იმაში რა ქვია, ვარკეთილთან რა, ხუალინგში. ხუალინგთან რა. რა? ემკაზე იცანქნო ეს? არა, არ გავდივარ მაგით. ნუთვეში მაგარ დედაფიქებული ამბები ხდება რა. წინაზე გავიგე 15 წლის ბავშვი, 18 წლის ბავშვი, ჩაუტოვოთ, ანუ გააჯვევი რა. ეი ჩა, ბიჭო, თავში დოსო. აუ წეგანო ვიღაცა ტიპი შეხვდა, გარაჩე? რომ მითხრა ეგრევე, შეხვდა რა, ანუ ჯერ ხო არ ვარ პოპულარული ძალიან და მითხრა, ვა, გიასწენაო და გამისწორდა ეგრევე, მე საიდან მიწევს? რა. ხოსა ალბათ ვიდეოში ვერ ჩავსავ, იმიტომ რომ არ ჩანდა ის ტიპი და აზია რა, ხოს რა ჩავს. ბიჭო, აი ხარ ის ჩი გეიჯა ფილმებს. კი. 4K-ზე ვარ მონტაჟებ. ტელეფონით ვამონტაჟებ პროსტა. კომპიუტერში ყოფილი აი 53550K GTS 450 მაქვს ვიდეო ბარათი საშინელებო. კი, დააგაიგოს მაგის. მესმე შეგმოყვება. 8 RAM-ი მაქვს და ტერაბაიტი მაქვს მოიცა. მე მგონი 2 ტერაბაიტი მაქვს შეიძლება ზუსტად არ მახსოვს კეთვე. ხაილებისთვის ჭირდება 240-900. კარჩე 2 ტერაბაიტამდე არის დაახლოებით. მეტი შეიძლება უფრო. ბევრი დაგჭირდა. არა. ან ნელ-ნელა მოხოდე რა. ეხა ეს მეხსიერება ვიყიდე ყველაზე ბოლოს და кейსი მაქვს კიდე ახალი. кейს გაჩვენებ თუ გინდა მოიცა. ოპა, გახსნა. მოიცა, ხომ ხედავ ეხა. კი. ნახე, რეჩი მაგა ისინი ეს. მე ხოლმე ის ვასწრებ. არა, ვაფშე არ არის кай ისა. აი ხა, ახლა ვიდეოს ვიწერე მეორე მონიტორში. მოიცა. გაჩვენებ. აქ ნახე თამაშები, პროსტა არც ერთი არ მიხაჭავს. ანუ პროსტა ლიბრერიში მაქვს დამატებული რა. პროგრამისტობას დიდი ხანია სწავლობ? 2 წელია. ანუ გესმის ამშვენებს. კი, კი. მე კონერეზე მეყარება თვითონ. პროფერტიზე ვერ შევედი, 2 წამი. პროფერტიში ვერ შევედი. ვაში. ის არ მაქვს. მოიცა ერთი სამი გეტყვი. ზის პისი არ მაქვს გამოტანილი ეკრანზე და მაგითო. დესკტოპზე. აუ, რამდენსაა აქ ეგრე ისე არავის არა გამომდანი. მე სამქონა და აი შო შევედი. აუ, მაგრამ ამას არა აქვს. Windows 11-ზე ვერ ვნახავ. ახლა გამახსენდა ხო? Device Manager-ში შევალ, მოიცა. იქიდან განახავ. ფაილი და new folder-ი გააკეთე რამე და მე რა იქიდან შეხოთ ეს. Device. აი გაჩვენებ ერთსა. კაროჩე. აქ არ იქნება მგონი. აი დისკი მაქვს, 3 დისკი მაქვს, აგე. მე დავკიდევაც. დავთიშოთ. ეხლა ხე. კლავიატურა მაუსი ეს არის. დიდი არაფერი. პროცესორი, აგერ. აი 53550K. ვიდეო ბარათს არ აკაჩვე, აქ არ აჩვენებს მგონი. ნახე, ანუ ესენი მაქვს შეერთებული USB-ები, სო. აი ხა მიკროფონი რაც მიკეთია. აი ეს. პეტლიშკა არა და ეგეც შეერთებული მაქვს კომპიუტერში. ასე აქ არ მიჩვენებს სხვა დეტალებს. ჯამში ამდენი დაგიჯდა მაინც. კარჩი 1500-მდე დამიჯდა მეტი თუ არა. მაგრამ ეხა ამ დროს 1000 ლარი რა, ანუ 1000 ლარი გამოწერ კომპიუტერი. ანუ ვიდეოში ჩანდა როგორიც და პირადში ჩაგდებ ვიდეოს. რამდენი კომპიუტერი ჩამოვიდეს მაგ და როგორ? აუ მოიცა. განათება ჩანს უკან ორთა. სარკეში. აუ. ასორმიში. განახო აკაუნტი გინდა უცე? დავაიება. კიდე მაქვს აკაიფო ძალიან, აი ეს და საკაიფოები. ორი წამი განათება ჩართვა და მოვიწყო მთელი ვიდეოა და ჩავრთა უცებ. ნახე. აა ეს ამაკი ედგარზე. აჰა. დოქტორ ედგარი ჩიო რა. მეცა. ეს მეორე რაღაცა, მეცა. ხო, მო ვიგვირდის კიდე რა ხო ვაზრობა ედგარზე. ვაუ. მორტის ეს კენიც მაქვს, ხა 100 წუთი შემად ვიყიდე. ხო, მე როგუე მაქვს. ხო, როგუე მეტყვით. ერთს კი. ხო, მე ისე არ მაქვს კიდე. იწე ბრავ პასის კი მაგ ეცა ფეგზე ოტოფენგი მაგ ეცა რამდენსაც ეხარ 25000
340. მე მეინზე ვარ 21000 რაღაცაზე, არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ მინიზე, ანუ რასაც ვათამაშებ, მაგაზე ვარ 1000 რაღაცაზე რა, ანუ 1000 გამომწერზე როცა ვარ, გავათამაშებ მაგ ეკრანზე. აი, ბრუნდა ფერსკია. და მეორე კიდე ვარდისფერი კავარუაცია. აი, გოხადია. შენ გინახოთ. ვაკ. ვიცა. აა, დაიდო აგე, ჩემი ვიდეო დაიდო. დაიდო. ხო, თუ გინდა შეხედე უცებ. კომბიცა. დათარსულების რეაქცია, რა გისტორდება წეს, თუ უყურებ დათარსულებს, გაგისტორდება. ეი, უყურებ, მაგრამ გაიგო. აი, მალახია. ხოლა გაგისტორდება. პორტუგალიის აგენტო და რა. დაჟე აღწერაში მიწერია, ვიდეოს აღწერაში მიწერია, თოთა ქვემოთ თუ ჩამოხვალ კომპიუტერის მონაცემები მიწერია ვაფშე ყველაფერი. აი, ხო, ნაგაგეჭო, ხო. ასეთ ყურსას მენებს, ხმარობთ? რა? ყურსას მენებს ასეთს. ნამდვილად ყიდულობთ ხოლმე? დავი, მე ამიღე არა, მაჩუკეს თუ. ჩემ საიძე მიდევს და მაგითო მაინტერესებს. რა მე ძალიან ძიხანია გაფართო მიჩები ოღონდ. ეხა. კი, ყიდი, კი. ეხა გეტყვი, მოიცა. შენი ჭიკარტი მოკლა. აი სააგა, რა შემომივიდა რა? ვარდისფერი ეხა სანიმოშო და გამოვწერე. და ამას ვყიდი 55 ლარში 100 ლარი ღირს ისე ჩემთან. კაი ხარისხია მართლა ძალიან. ჯერის რო ბალიშები, ანუ ეს ხო ბრუნავს რა, ბევრს არ ბრუნავს, ბევრს როცა ესე აქ გაჩერებული რა. ბალიშები აქ ძალიან რბილი, აი, მეტყობა კიდევ ეს ვიდეოში. ხმა აქვს ძალიან მაგარი, ანუ ქუჩაში რომ მივდივარ ხოლმე და მუსიკას უწევ, აი ოდნავ ხმაზეც რო უწევ, ეგნო ისეთი ხმა აქვს რო რავი, სასწაული. უბრალოდ თავზე რო გაიკეთო, შენ ხმასაც ახშობს. მარშალის პონტია. პარაშუტა სხვა რაღაცებს სხვა არ ყიდი. კი. კეიბორდებს, მაუსებს, ნაწილებს, რა. ამ მაუსებს და ეგეთ რაღაცებს ჯერ არა. სმარტვოჩები მაქვს ესეთი. განახე. ამოიცა თამაშდარია ეს. თამაშდარი მაქვს ეს პროსტა. კარჩე, მესენჯერი აქვს, ინსტაგრამი აქვს, ყველაფერი აქვს. შეიძლება თამაში გადმოწერო, ითამაშო ვაფშე ყველაფერი რა. დაჟე. ამოიცა ამას გეტყვი ხა, საიძე გადავა. ყველაფრის ფასი არ ვიცი, ძალიან ბევრი რაღაც მიდევს. AirPods-ებიც მაქვს დაჟე, AirPods Pro-ები. ეხა ამ საათს გეტყვი რა, ნერა ტყიდი ვიპოვო. ზუსტად ესეთი ამ ფერის იმით და ისა 100 ლარი ღირს, 200 ლარის მაგივრად. დაჟე რამდენში ღირს? 100 ლარი. აჰა. იოპი, რა გიწევთ, აუ ტრიო. კარჩე, იცი რის ვისაა ყველაზე კაი? აი სკოლაში საკონტროლებზე ტელეფონებს თუ არწმევენ ხოლმე და რაღაცა, ამაში ჩაიწერო ცე ფოტოს, ან მესენჯერში გადმოიგზავნი აქ. და იმას იძავ ჩაულობდი. დაჟე შეგიძლია აქედან ნომერის ჩადო. და ნომრიდან ინტერნეტ ჩაირთავ, გააზიარებ და ყველაფერი შეგვიძლია ვაფშე. კედელზე რო შეგიძლია, აი როგორც ის არის, რა ქვია, მე პროჯექტორი ეგრე რო გააკეთო. რა პროჯექტორი? ან კედელზე რო გამოსხივება რა, კედელზე რო შეგიძლია როგორ აგიხსნა? პროექტორი ქვია მაგას. ხო. ხო, ინგლისურად ქვი. არა, ქართულად არ პროექტორი. არა, ეგ არ მაქვს. განახებ ახლა რეები მაქვს, მოიცა. კამერის მოხსნა მიწევს ისე. აი რა რა ტელეფონი. კარჩე, მოიცა მას აქეთ გამოვწევ. ესე იგი. ეს არის რა ყურსას რაც განახეთ რა, ეს ჩემი საიტია. კარჩე, ასე ჩემ, ანუ ესეთი რაღაცები მაქვს რა, აქსესუარები უმეტესად. რაც კიდათ. ყურსასმენები მაქვს, მანქანის ისენი მაქვს, პავჯის კონტროლერი მაქვს. კონტროლერი პლუს სათითე მაქვს, სათითე მაქვს თალკე. AirPods-ები მაქვს. ხო შე, გაგხმობთ რა? რა? მოტოსთან ეკოშები გაქვს რა მე? მოტოსთან რა გინდა მითხარი და ჩამოგიდან ყველაფერს. ჩავი ძალიან მოსავი და მე გამჯეულია ყველაფერი მაგრამ. პარაცი აქვს და? აა, მოტოს ნაწილებზე იძახი? კი. აა, ეგეთი რაღაცები არა. ვერა, კომპიუტერის ნაწილებიც კი, ანუ აქ უფრო საქართველოსი უფრო იაფია რა, ანუ მოიცა, ერთამი მირეკავენ. ჰო. არა ჯერ. ჰმმ, კაი. კაი. კაროჩე, კიდე GoPro-ს ის მაქვს, რა ქვია, თავზე და კი ის წელზე სამაგრი. აი ეს. ესეც მაქვს. აი ჯედაც.
აი ეს ყურასვენები რა რაზეც გეუნებოდი. ხა. 55 ლარად მაქვს რა. და ეხა გეტყვი ფასდაკლებების სექციაშიც განახებ, მოიცა? აი 99 ლარი ღირდა და 55-ია. ეს სამი პროდუქტი მაქვს ეხა ფასდაკლებული. დანარჩენი თავის ფასშია ჩვეულებრივ რა. რა მაინტერესებს ამ ზოგადად ეგ რა ამ რაღაცებს ამ საიდან ანუ როგორი მასშტაბი არ საერთოდ ანუ კარჩე დიდი ისტორია არ არის თლათ მაგრამ აგიხსნი რა ბიზა ჩემი არის ამერიკაში რა ხო და გესმის ჩემი ხმა აა ეხლა გეს კარჩე ბიზა ჩემი არის ამერიკაში ხო და იმას ის არის რომელიღაც კომპანიაში რა კერძო კომპანია ოღონდ საქართველოში არ არის გასაჯაროებული ხო და ნებისმიერ რაღაცას მიწერს ხოლმე იქიდან შეუძლია იყიდოს მენეჯერის მოადგილეა მე მგონი ხო და შეუძლია იყიდოს იმან ჩოულებრი რაც უნდა და გამომიწერ ჩამომიტანს მე უბრალოდ იცი როგორ პონტი ამერიკიდან აქ რო გამოაგზავნო მოდის გემით ანუ უფრო დიდი გზა უნდა გაიაროს კროგი უნდა დაარტყას ნახევარ დედამიწას რა ხო ხტები ხო და ღირს $50 ერთი ამანაცი წონას ისა რა ქვია 1 კილომდე არის $50 და $50 ლარნახევრი რაღაცაში რატო გადავიხადო ხო სიტყვაზე ხო და უფასოდ გადააქვს ჩინეთში, თავი ერთ კომპანიაში, ანუ ამერიკაში და ჩინეთში აქვს რა ისე ფილიალები. და კიდე რომელიღაც ქვეყანაში აქვს. ხო და ჩინეთიდან ჩამომდის პირდაპირ მე უფასოდ ეს. პროსტა ფოსტაში რომ მომდის ხოლმე აქედან ვიხდი $2 გამოტანი, ვსო. ხორა. დაახლოებით 1 თვე უნდა ხოლმე იქიდან იქ გადასვლას და იქიდან აქ ჩამოსვლა. ანუ ჯამში 1 თვე რა. ხო და ანუ მე შენ მაგას საქართველოს არ გაჩერდი თავე? ხო, ანტიბისიზე თუ უნდათ რა, ნებისმიერი მაქვს. აუ მანქანის ისენიც მაქვს, აქსესუარები რაღაც. ადრესე ვიდეოს ქონდა როგორი პონდი, იცი? აი, ეს ანუ სკეიტერი ვიყავ მე ადრე რამოდენიმე წელი უკატაოდი სკეიტზე რა. ხო. რაღაც გამოდიოდა მე ფილმშიც გადამიღეს რა, დოკუმენტურ ფილმში და მაგის მერე ვეთქვით გავაკეთე კიდე ჯგუფი Facebook ჯგუფი ჯამბერ მემბერი ვყავდა 1000 მემბერი ვყავდა მაგრამ მე მეთქი OBS-ი გამეთიშა და გული გამისკდა მერე რა ანუ OBS-ს უყურებდი მეთქი ხო არ გამეთიშა თქო მოიცა მოვალ ორი წამი მოვალ ბოდიში კარებია ბოდიში მოვედი. ხო, ხო და რას გეუნებოდი ერთი სიკეთე. ხო, კინოში გადავიდა და იმას რა ქვია, მე გავაკეთეთ ჯგუფის, კეი ჯგუფი ხან რას ვათამაშებდით ხან რას, მე სკეიტის რაღაცებს ვყიდით ხან პაჩემნიკებს ხან კლუჩებს ერთი სიტყვით და კონდა რა, კარგად მიდიოდა რაღაცა იქით აქ, მაგრამ მე რო დავანებეთ სკეიტსაც თავი და რაღაცა დაიშალა ერთი სიტუაციაtorchე, ჩვენც ქონდა ეგეთი ჯგუფი ოღონ Facebook-ში შექმნილი, სადღაც 10000 მემბერი მაინც ყავდა. გაია, მართლა გაია. ასტორებს ეგეთი რაღაც ყოველთვის. მეც მისტორდება ხოლმე, პროსტა ანუ დროს ვერ უთმობ ხა იმდენს მასწავლებლების ქალკე სკოლის და ასე შემდეგ, რომ მოხოდა რა ეს ბიზნესი ყველაზე ხა. ხო და შენ ეხა ვიდეოს გადაღებას, ანუ ამთავრებ თუ რა არ გაჭირ მომენტები. აა ნახევარ საათია ვიდეოს ვიღებ. 1:10 15 წუთი მინდა ვიდეო კიდე. აი მაშინ რომ დამთავრებ შეგძლია ინსტაგრამზე რომ მომწერო? გასასვლელი ვარ და თუ საჩქარო არა მოგწერ. თუ საჩქაროა უფრო სწორად. ხო, არა. მინა ეხა ვიმითხარი ვიდეოში არ ჩავსო. არა, იყოს მე რომ დამთავრებ ერთი წუთი ვიდეოს მომწერ რა. აი, პრობლემა არა. აი, დავრიო. დროებითაო. მოკლედ ხო, ხო, ვიდეო ძალიან დიდი გამოდიოდა აქ და გადავწყვიტე რომ ფართორად დამეყო. ასე უცებ გაჩერება ვიცი რომ ჩემი ზრდით არ იქნებოდა. ორი კარგი, მაგრამ თითქმის 1 საათზე მეტი ხნიანი ვიდეო გამოდიოდა. ამიტომ ამჯობინე რომ ორ ნაწილად დამედო. ამიტომ ვისაც გინდათ რომ მეორე ნაწილი ეხილოთ, დამიწერეთ კომენტარებში და ლაიქეთ ეს ვიდეო და 1000 ნახვაზე დაიდება ამ ჩატ ალტერნატივის მეორე ნაწილი. გეკეხსენებ გასავლი და мама. კომპლეტო. გოჩშელა მაგრამ ჯება ყველა ბი. კომპლეტო. გვერდით მინა